შეგიძლია აი უბრალოდ რომ მიმართო იმ ადამიანს ვისთანაც თავს დამნაშავებ, ან როდის მე აწყენინე, ან გული ატკინე, რომ უბრალოდ ბოდიში მოუხადო, ხო ხტები? ანუ ესე შეგიძლია? ჩემი ძველი მეგობარი იყო, რომელსაც მართლა ძალიან ვაწყენინე და ნუ მოკლედ ესეთი მომენტი იყო, რომ უნდა დავხმარებოდი საკმაოდ ისე სერიოზულ საკითხს. და სიზარმაცის გამო მოკლედ არ გავაკეთე ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა, ნუ რო უღალატე და მომენტში სჭირდებოდა ჩემი დახმარება, ვერ დავეხმარე და იმის მერე უფრთიერთებას გაგვიფუჭდა და მართლა მინდა რომ მოუხადო ბოდიში. მიხვდება ეხა სახელმწიფოს არ დავასახელე. ჩემ თუთი ყურს საჭმელი არ დაუყარე, რომ დიდი ჭამს ხოლმე და მაგვიძებს და არ დაუყარე და მშიერი იყო მთელი დღე და ბოდიში ბაძი. და ჩემს დღემდე ნერვებს უშვი. ჩემი საქციელით, იმიტომ რომ სახლში თავის დროზე არ შევდივარ, თავის დროზე საჭმელს არ ვჭამ და თავის დროზე არ ვიცინებ. და ვიცი რომ სულ ჩემზე ფიქრობს. და მე სულით და გულით ვხდი ბოდიშს ზედა ჩემს. რაღაცა უსიამოვნება მოხდა და მე ვიყავი დამნაშავე და უნდა მომეხადა ბოდიში, მაგრამ ვერ მოუხადე. ნატა, მინდა მოგიხადო ბოდიში, რომ გაგაბრაზდე და გაწყენინე და დიდხანს არ გეუბნებოდი ბოდიში ამის შესახებ. Простите меня, если я вас когда-либо обидела. Это моя невестка. А у тебя ძალიან დიდი ბოდიში, რომ ხანდახან ისეთ რაღაცებს ვიზახი, რომ გული ხტკივა ხოლმე და მითა რომ ისეთი შვილი ვიყარო, ყოველთვის ყველაფერი გაგიბედნიერო, ასე ვთქვათ. და რავი რა. კარგი შვილი მინდა ვიყო და ბოდიში ყველაფრის რაზოდენთვის ავაკეთებ ხოლმე. ბოდიში უნდა მოხადა ვანოს ხერტლაძეს. რაღაცაზე ვეკამათე და ძალიან ესეთი წინ არის ვანო შენი. შეყარებული. და მინდა ვუთხრა ძალიან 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 მაგრად ვიყავს. მარჩევედი არა? მამაჩის. იმიტომ რომ 5 წელია დავკარგე. არ არის ჩემთან და რაღაც საქციელების გამო წავიდა. და მინდა რომ ამისთვის ბოდიში მოუხადო. ჩემს მეუღლეს მინდა ბოდიში მოუხადო, იმიტომ რომ ყველაზე მეტად მას ვაწყენებ. რა ვაწყენინე, მაგას მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ჩემს მეუღლეს მინდა ბოდიში მოუხადო. მუხრმოყრილი ბოდიში მინდა მოუხადო ჩემს. მე ერთ პატარა ბავშ ვაწყენიე. ეს დაახლოებით 57 წელი, 58 წელი. გამაბრაზდა, სუბაბრაზებდა, წამოარტყით და დაკურაზე ხელი. აი ეს დღესაც ვერ მომინელებია. წეს. არავის თუ სამეთკენია გული და აქ თვითონც მათკინა გული, იმან მოიხადოს ბოდიში. საბოდიში მე არაფერი არ მჭერს. კარგად.